მეგობრებო, მინა დავიწყო და შეგახსენოთ ფრაზა შექსპირის რომეო და ჯულიეტადან. შექსპირი ამბობს: თუ დამძრახავენ, დე გაწითლდეს ჩემს მაგივრად ჩემი ნიღაბი. Როგორც ჩანს, პალიკოს არ შეუძლია გაწითლება და უნდა რომ მისი ნიღაბი გაწილდეს მის მაგივრად, რადგან 2010 წელს პალიკო შემოდგომაზე შენ კუკავა ზვიადი და ლაშა თორდია იყავით იმ ამონ პროექტის ავტორები, რომლის გამოსწორებას ახლა ჩვენ ვსტილობ და რაზეც გვაქვს ასეთი დებატები. შესაბამისად, მე მთლიანად ვერდები იმ განცხადებას, რაც თინამ გააკეთა და აღარ მინდა ჩემი საუბრის ადრესატები თქვენ იყოთ, მინდა ჩემს მეგობრებს, ჩემს კოლეგებს, ჩემგან მარცხნივ უმრავლესობის წევრებს მივმართო და აღარ ვილაპარაკებ იმ დეტალებზე, რა დეტალებიც აქ უკვე საკმაოდ კარგად იქნა განხილული. Magalitat asor muza mesame primi muhlis taobaze, rom es muhli tlianat araris dafaruli kontrolis inspektoris mier da shesabamisat mosadzebnia akhali mekanizmebi. Ar vilaparakeb imaze, rom kanon proektshi shemotavazebuli versia, romesats mogvianebit ganvikhilavt sakhmelchiko saidumlobis shesakheb, saidumlot აქცევს ყველაფერს, მათ შორის საფაროლის საგამოძიო მოქმედებით მიღებულ შედეგებს და შესაბამისად სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 153 მეათე პრიმ მუხლის რეესტრის შესაბამისად საჯაროობის შესაძლებლობა ფაქტიურად ისპობა და ეს ჩანაწერი ფიქცია ხდება. არ ვილაპარაკებ იმაზე, რომ რეალურ დროში, რეალურ ვითარებაში ორი გასაღები კონტროლის ელექტრონული სისტემა რეალურად ასე არ ხორციელდება და ფაქტობრივად რჩება მაღალი ალბათობა კონტროლის გარეშე, ინსპექტორის კონტროლის გარეშე ფარული საგამოძიებო მოქმედების განხორციელებისა. მე მინდა ვილაპარაკო ცოტა სხვა უფრო ზოგად საკითხებზე. მე მახსოვს, როგორი პოზიცია ჰქონდა საზოგადოების ერთ ნაწილს მაშინ, როდესაც სიკვდილის დასჯის გაუქმებაზე ვლაპარაკობდით და სიკვდილის დასჯის გაუქმების მოწინააღმდეგების არგუმენტები ძალიან გავდა იმ არგუმენტებს, რომელი არგუმენტების დღეს მე მესმის და რომელიც დაკავშირებულია სახელმწიფოს უსაფრთხოებასთან, უშიშროებასთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქვე მინდათ, რომ სახელმწიფოს ინტერესი, თუ ის ინტერესი არ არის თანხვედრაში ადამიანის უფლებების დაცვასთან, ეს არის ყალბად გაგებული სახელმწიფო ინტერესი, რადგან სახელმწიფო იქნება ადამიანისთვის და ყველაფერი, რასაც სახელმწიფო აკეთებს, უნდა იყოს მიმართული ადამიანის უფლებების დაცვისათვის. ასეთივე რიტორიკა მესმოდა მე მაშინ, როდესაც ბრალდების წარდგენის 48 საათიანი ვადა დადგინდა, რომ დაინგრეოდა საგამოძიებო სისტემა, რომ არ იყო ჩვენი საგამოძიებო ოპერატორული თანამშრომლები მზად იმისათვის, რომ ასეთ მოკლე დროში განეხორციელებინათ იმ გამოწვევებისთვის, რაც მათ წინაშე დგას პასუხი გაეცათ. ასეთივე რიტორიკა მესმოდა მე 72 საათში მოსამართლის მიერ ახვეთის ღონისძიების შესვლასთან დაკავშირებით, მაშინ როცა 10 დღიანი ეჭვმიტანილად დაკავების 10 დღიანი ვადა იქნა გაუქმებული. ასეთივე რიტორიკა მესმოდა მე მაშინ, როცა ნაფიცრებულა სისტემა შემოქონდა და როცა ლაპარაკი იყო იმაზე, რომ საქართველოში ეს უცხო ინსტიტუტია, რომ ასეთი ინსტიტუტი არ უნდა არსებობდეს, მაშინ როცა ჯერ კიდევ მე-18 საუკუნის ბოლოს და მანამდეც და სხვათაშორის ეს არ იყო გამონაკლისი, მაგალითად თათუშეთში, წოვატუშეთში, დართულოში ეხლაც არსებობს ისტორიულ-კულტურული ძეგლი, დართულოს საბჭეო და მე-18 საუკუნის ბოლოს ამ საბჭეოში, რომელსაც 12 ბჭე, ანუ 12 მოსამართლე ყავდა, ერთი ქალბატონი დევდრის ანთას გონიერი ასული ყავდა მოსამართლე და თავმჯდომარე. მე მინდა გაგახსენოთ ერთი რამ. აქ ძალიან ბევრი მესმის ლაპარაკი ნდობასთან დაკავშირებით და უნდობლობასთან დაკავშირებით, რომ უნდობლობას ჩვენ არ უნდა უცხადოთ უნდობლობა შინაგან საქმეთა სამინისტროს. საქმე სხვა რამეშია, მეგობრებო. მე მინდა გაგახსენოთ 1971 წლის ფილიპ ზიმბარდოს მიერ ჩატარებული ექსპერიმენტი სტენფორდის უნივერსიტეტში, როდესაც შეარჩიეს 70 ადამიანი და 70 მამაკაცი და ნებაყოფლობით სტუდენტის კოლეჯის მოსწავლეები, საშუალო ფენის წარმომადგენლები, კეთიერების დასრულები, ჯანსაღები და მონაწილეობა მიაღებნეს იმ მასში ექსპერიმენტში, რომელიც ორი კვირა უნდა გაგრძელებულიყო, მაგრამ გაგრძელდა მხოლოდ და მხოლოდ
ერთი კვირა, იმიტომ რომ იმ ადამიანებში აღმოჩნდა მონსტრი და ამ მონსტრის დაძლევა სხვანაირად ვერ მოხერხდა. Მე შემიძლია გაგახსენოთ ასევე სტენლი მილგრემის ექსპერიმენტი და დარწმუნებული ვარ, რომ ამის თაობაზე თქვენ ინფორმირებული ხართ. Თავი რა არის? Თავი ჩემი აზრით არის ერთი რამ, ჩვენ არ შევქმნათ სისტემა. Torem sistemaši qovltvis gamoinakhebian is adamianebi romlebits etsdebian chaidlon ukanonoba. Amiton chven unda gavtset pasukhi im gamotsvebas, rats Adolf Eichmanni ambobda, rodesats mas bralat debden ebraelebis tsinaabde gankhortselebul danashaulshi rom me damnashavi aravar. Me mkholod brzanebebs vasrulebdi. Chven ar unda shevkrat iseti sistema, rom aseti sitqvebis tkmis sashvaleba miutset im adamianebs, vints es kanonebi unda agasmos da ganakhortselos. Didi madloba.